ადიგეიდან ჩამოვიდა დაახლოებით 600-ზე მეტი ადამიანი და ვითხოვთ ვანო მერაბიშვილის განთავისუფლებას, ვინაიდან სტრასბურგის სასამართლომ ვანო მერაბიშვილი ფაქტიურად აღიარა პოლიტპატიმრად. ჩვენ ვართ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები და გამოვედით, რათა გული შეგვტკივა ჩვენს ქვეყანაში მომხდარ ყველა უსამართლობასთან დაკავშირებით. თუნდაც ავიღოთ ვანო მერაბიშვილი, რომელიც არის პოლიტპატიმარი და რომელიც არის ბიძინა ივანიშვილის პირადი პატიმარი. ნაციონალური მოძრაობის შეხვედრა, მოძრაობის დეპუტატების შეხვედრა ამომრჩეველთან და მასთან ერთად არის მიტინგი ვანო მერაბიშვილის პოლიტპატიმრობის შესახებ.